მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალქალაქის საოლქო კომისიის წევრი გაერთიანებული ოპოზიციიდან თეონა ჭალიძე, ახალქალაქის საოლქო კომისიის თავმჯდომარე სასმიკ მარანგოზიანს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაში ადანაშაულებს. ეს ფაქტი გუშინ მოხდა, დღეს კი პოლიციამ ძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 102 პრიმა მუხლით, რაც წინა საარჩევნო კამპანიის განხორციელების პერიოდში ძალადობას გულისხმობს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალქალაქის საოლქო საარჩევნო კომისიაში გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი არტურ მკოიანი. მოგესალმებით, ბატონო არტურ. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამ ფაქტის თვითმხილველი იყო თავად არტური. ქალბატონ ჰასმიკ მარანგოზიანს ჩვენ შევთავაზეთ გადაცემაში მონაწილეობის მიღება, თუმცა მან ამაზე უარი განაცხადა, გვითხრა, რომ ამისი დრო არ აქვს. გარდა ამისა, იგი ყველაფერს, რაც მოხდა და რაშიც მას თეონა ადანაშაულებს, პროვოკაციას უწოდებს. თქვენ იყავით თვითმხილველი იმის, რაზეც საუბრობს თეონა და რაზეც კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ქალბატონი ჰასმიკა უწოდებს პროვოკაციას. მოგვიყევით, რა მოხდა და როგორ მივიდა ვითარება აქამდე? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ვიყავი ერთად თეონასთან ერთად, შემოვედით ცესკოს ოლქში, იქით კალიდორში ჩვენ ნახე ქალბატონ ჰასმიკმა, იქით წინ მოვიდა და გითხრა, რას და სომხურ ენაზე, მე ესე გადავითარგმნ, იმიტომ ცოტა რთულია, რატომ მოვედით, რა ხდება? მეთქი, სამსახურში მოვედი. გუშინ ხომ გიცნობთ თქვენს და თეონასაც გიცნობთ ხომ ორივეს? თეონას არ ვიცნობთ, მაგრამ ჰასმიკ მარანგოზიანს ძალიან კარგად ვიცნობთ, ახალქალაქის მეფეა. არა, ქალბატონი ჰასმიკ მარანგოზიანი გიცნობდათ თქვენს, იცის რომ ხართ თქვენ კომისიაში წარმომადგენელი და რომ თეონა არის კომისიის წევრი, ხომ იცოდა მან ამის შესახებ, ხომ? დიახ, აუცილებლად. ქალბატონ ჰასმიკმა გითხრა, რატომ ხართ მოსულები? მე თქვი, სამსახურში ვარ მოსული. თქვენი სამუშაო დრო არ არის. მიდით მიხედეთ აქ კედელზე რაც არის და დაბრუნდი უკან, გარეთ გამოდი. მე თქვი, მე თეონასთან ერთად ვარ მოსული, იმასთან, იმის სახლი არ არის. მიდი იმის სახში, ქალბატონმა ჰასმიკმა გითხრა. მე ჩუმად მივედი, თავის სამუშაო ოთახი მივცა ქალბატონ ჰასმიკმა, ჩვენ შევედით სამუშაო ოთახში, იქით დავჯდებით და თეონამა ჩააწერა თავისი მონაცემები, რაც როგორ ჭირდება. ქალბატონ ჰასმიკმა მოვიდა ოთახში, ჩემზე პირდაპირ. შენ რატომ ზიხარ? აქ შენი ადგილი არ არის, მიდი გარეთ, ცუდი სიტყვებით. მეთქი, მე თქვენთან არა ვარ მოსული, თუ გინდათ ჩემი წასულა, საბოთე ჩააწერეთ, განცხადებით, მე მივალ გარეთ. ქალბატონ ჰასმიკმა დაბრუნდა და ცუდი სიტყვებით გითხრა, იმ ჩიტის უკან დადიხარ, ჩიტები და რაღაც ცუდი სიტყვებით. მეთქვი, ქალბატონო, წესიერად ილაპარაკეთ რა, მე არ უნდა გასწავლოთ როგორ უნდა დავილაპარაკოთ. გავიდა თავის ოთახში, თეონა ჭუძმა გითხრა, რომ ქართულ ენაზე მე ლაპარაკეთ ქართულ ენაზე, მე არ ვიცი სომხური, რუსული, საქართველოს მოქალაქეები ვართ და საქართველოში უნდა ილაპარაკოთ ქართულად. ლაპარაკეთ უნდა რა, სადაც სახში და სხვა ადგილზე, უკვე სხვა თემა არის. ქალბატონ ჰასმიკმა გითხრა,
ეს ჩემი ნება არის, მე როგორც მინდა ესეც უნდა ვილაპარაკო სომხურ ენაზე. არც ერთი სიტყვა არ იყო ქართულ ენაზე ასმიკ მარანგვეზანის ხრიდან. თეონამა ჩააწერა განცხადება, შევიტანა მოადგილთან რეგისტრაციას გავატაროთ, რომ ქართულ ენის ენაზე ისაუბრონ. როგორც ვიცით, განცხადება ეხებოდა თეონას განცხადება იმას, რომ ის ითხოვდა, რომ საოლქო კომისიაში ესაუბრათ ქართულად. ასეა, ხო? დიახ. რეგისტრაცია გავატარა და შევიდა სამუშაო ოთახში, სადაც ქალბატონო ასმიკას ოთახიცა არის. იქით კამერებიც არის, ყველაფერი. მე გამოვედი გარეთ კალიდორში. იქიდან უყვირდა სომხურ ენაზე ქალბატონო ასმიკმა. ამას მე ვიცნობ ჩემზე. ამას მე ვიცნობ ქურდია, იპარებს. ნახეთ, არაფერი არ მომპაროს. ყურადღება მიაქცე თავის თანამშრომელთან გიტყრა. მე დააბრუნდი უკან კარებთან. ეს სომხურ ენაზე თქვა? ხო, სომხურ ენაზე, იმიტომ ცოტა რთულად მეგეთქვი ლაპარაკ თარჯმანავა. მე დააბრუნდი უკან, მეთქი ქალბატონო ასმიკ, ჩემზე იცით, მე უნდა განცხადება და ეს ჩაწეროთ. მე ქურდი არა ვარ და იმის პასუხი უნდა თქვენ მიაქციოთ. წადი და ცუდი სიტყვებით მე დააბრუნდი და ქალია დააბრუნდი უკან. თეონა იყო იმ ოთახში. მოვიდა კიდე ჭყვილი ქალბატონო ასმიკმა, კიდე სომხურ ენაზე იყო თავისი დარბაზის მუშაობა სტომა და რა ვიცი რა იყო. იმ დროს თეონა გითხრა, რომ ქართულ ენაზე იფრნინეს. მე მესმოდა ყვივილი და ხმაური, მოვედი კართან. იყო ჩხუბი. თეონასგან იფრინდეს ქალბატონ ასმიკმა და არ დღეს თმები კუნძურიდან. გამოდი გარეთ, გადააგდება, მე კარები დავიჭირე, რომ არ დააკლიჯე ეს გოგო არის და ცუდი სიტყვებით თითის თეონას მარჯვენა დიდი ხელის დიდი თითი იყო დაჭყილი ასმიკ მარანგვეზანის ხელით გაკეთებული. გავედით ჩვენ გარეთ, თეონა დაურეკა საპატრულო პოლიციის 112. მერე მოვიდნენ პოლიცია, ჩვენ გარეთ დავილოდეთ. პოლიცია მოვიდა, პოლიციის უფროსის ბრძანებით თუ უნდა მივიდეთ ჩვენ პოლიციის შენობაში, რომ ჩააწეროთ. დიახ, ვიდრე პოლიციაში მომხდარს მოგვიყვებოდეთ, მანამდე უფრო გარკვევით რომ გვითხრათ, თქვენ რა დაინახეთ, რომ ქალბატონმა ასმიკმა დაარტყა თეონას? ანუ რა დაინახეთ თქვენ? აი თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. ყველაფერი დავინახე, მე იქით ვიყავი, კართან ვიყავი და კარების წინ ვიყავი. მე კარები ღია იყო ბოლომდე. ლოკაზე ხელი დაარტყა და ასე გარეთ თმები ზურგზე იყო დაჭიმული და გარეთ კართან თვითონ ქალბატონო ასმიკმა კარები დახურება უნდო და შუაში იყო თეონა. მე დავიჭირე კარი, რომ არ დააკლიჯეს გოგო არის. დიახა, პოლიციაში რა ვითარება დაგხვდათ? როგორც თეონა ყვება, ის პოლიციის დეპარტამენტის უფროსის მოადგილის კაბინეტში შევიდა, ესაუბრა უფროსის მოადგილეს, დირექტორის მოადგილეს. რა ვითარება დაგხვდათ იქ თქვენ? მე ერთად ვიყავი. ერთად შეხვედით თქვენ? ერთად შევედით, იქით ძალიან სერიოზული ვითარება იყო. რას გულისხმობთ? შევედით ოთახში, პოლიციის უფროსი არის თუ მოადგილე არის, იმასთან შევედით,
თვითონ გითხრა გვარი და სახელი. მე არ მახსოვს ზებერად. იყო მაგიდაზე ამერიკული იარაღი, ცეცხლსასროლი. რაჟოკები, ტყვიები, თავის კვერძე გრძელი მაგიდა იყო. თავის თადბირის მაგიდა იყო თუ ესეთი თადბირის მაგიდა იყო. ზემოთ იყო იარაღი, რაჟოკი, შიგნით ტყვიებით. თქვენთვის, ანუ თქვენ როცა შედიხართ პოლიციის შენობაში, პოლიციის მაღალჩინოსნის კაბინეტში, ეს მოულოდნელია, რომ შეიძლება იქ სადღაც იარაღი იდოს? იცით როგორ არის? თავის მაგიდაზეცა იყო ცეცხლსასროლი იარაღიც. ეს საშინელობა არის თუ რა არის? ფსიქოლოგიაზე მოქმედებს? ხო, ფსიქოლოგიური ის არის. ზემოქმედება. ზემოქმედება, ხო, არის. ესეთი ამბავი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იარაღები სპეციალურად დაალაგეს? ამას ფიქრობთ იმისთვის, რომ თქვენზე გავლენა მოეხდინათ? როგორ ფიქრობთ? ესე გამოდის, ესე გამოდის. მე ჩვენ წინ არ ვიყავით შემოსული, რომ ვიცოდით როგორი იყო სიტუაცია. მე ჯარში ვიმსახურე და ვიცი როგორი არის იარაღის ეს და ის. იარაღი უნდა ქონდეს თავის სეიფში, თავის ოთახში. ეს არ შეიძლება, მაგიდაზე დევს ეს. ანუ თქვენ ეს აღიქვით როგორც ფსიქოლოგიური ზემოქმედებისთვის, ესე ვთქვათ, მოწყობილ და გაკეთებულ, ესე ვთქვათ, ფაქტად. მე დღეს ჩვენ არ ყავს არც პოლიციის თანამშრომლები სტუდიაში, არც ქალბატონი ჰასმიკ მარანგოზიანი არ არის, თუმცა მე მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს წავუკითხო ჰასმიკ მარანგოზიანის მიერ მიცემული ინტერვიუ სამხრეთის კარიბჭესთვის, რომელიც ჩვენ მას ტელეფონის საშუალებით ვესაუბრეთ და მე წავიკითხავ ამას, თუ როგორ ყვება ის მომხდარს და რატომ უწოდებს პროვოკაციას. თეონა ერთხელ მოვიდა, 9:30-ით იყო, განცხადება დაწერა და წავიდა. მეორედ გუშინ მოვიდა არტურთან ერთად. მოითხოვა სამუშაო ოთახი. მე ვიფიქრი, აკაური არ არის და მივეცი ოთახიც და კომპიუტერიც. განცხადების წერა დაიწყო, რომ სომეხი კომისიის წევრები სომხურად და რუსულად ლაპარაკობენ ერთმანეთშიო. სხდომები მიმდინარეობს ქართულ ლენაზე, მოადგილე და მდივანი ქართველია. ჩვენ პარალელურად სომხურ თარგმანსაც ვაკეთებთ. რა ვქნათ, ყველამ ქართული არ იცის კარგად. ყველა დოკუმენტი, ბიულეტენები გვაქვს სახელმწიფო ენაზე. ეს იყო მიზეზი, რომ პროვოკაცია მოეწყო. ყველას უყვიროდა ილაპარაკეთ ქართულად. ჩვენ ვთხოვეთ დამშვიდებულიყო და თუ რაიმეს ვერ გაიგებდა, ეკითხა ზურასთვის ან პაატასთვის. ესენი კომისიის წევრები არიან. ეს იყო მიზან მიმართული პროვოკაცია. ჩემს კაბინეტში ტელეფონით იღებდა და მე ვუთხარი, კანონით აკრძალულია კაბინეტში გადაღება. მეთქი, ძალიან ბევრი საქმეა. ახლა დაიწყო კომისიის სხდომები. ვუთხარი დაჯექი ჩვენთან ერთად იმუშავე, რომ საქმე წინ წავიდეს. მეთქი, ყვიროდა, იმუქრებოდა პოლიციაში დავრეკავო. პოლიციაში ჩვენ უკვე დაკითხვაზე ვიყავით. ამას აცხადებს ქალბატონი ჰასმიკ მარანგოზიანი. საინტერესოა, საერთოდ თუ მიმდინარეობს ხოლმე სხდომები ქართულ ენაზე. მეც დავსწრები ვარ ახალქალაქის სახალხო კომისიაში სხდომებს ამ წინასარჩენო კამპანიის წარმოების პროცესში, არა თუმცა მანამდე, და მე რაც მინახავს, დივანი ან მოადგილე კითხულობს ხოლმე განცხადებებს ქართულ ენაზე და შემდგომ რეალურად განხილვა არ მიმდინარეობს ქართულ ენაზე. აი ამჯერად რა ხდება ახალქალაქის საოლქო საარჩევნო კომისიაში? საჯარო სამსახურში სხდომები რა ენაზე იმართება და მიმდინარეობს? რა ენაზე? სომხურ, რუსულ. რუსულ ენაზე. მე ვიყავი იმის თეონას ეხმარებოდი თარგმანში, თქვენ ეს ვიცით თეონასგან? ეს ჯერ ხო, იმის წინ ვიყავი მე სხდომაზე ერთჯერ. იყვნენ ადგილების ადგილებზე, რაც დიახ იბეჭდება ხალხი. იმის სხდომაზე ვიყავი ქალბატონ ასმიკმა რუსულ ენაზე, სომხურ ენაზე, მერე თარჯმანი პატა და ზურაბმა კითხავენ ქართულ ენაზე, კითხულობენ.
მაგრამ ამ დროს როდესაც ჩვენ ვიყავით მე და თეონა, სულ იყო სომხურ ენაზე. სომხურ ენაზე, რუსულ ენაცა ცოტა იყო ცუდი სიტყვები თეონას მაგივრად. თეონა ისე არის და ის არის, ჩემზე გითხრა, შენ მოყვანილი ის გოგო, ცუდი სიტყვები. ეთერში არ მინდა რომ გეტყვით ცუდი სიტყვები ზეპირად რა სიტყვები რა სიტყვები იყო და იმაზე. Тех там сега Калтони Хазмики амас категориულად უარყოფს. ის ამბობს, რომ მას არც უცმაწური სიტყვებით მიუმართავს თეონასთვის და ის ამბობს, რომ ეს ყველაფერი არის მისგან და თქვენგან მოწყობილი პროვოკაცია. ბატონო არტურ. პროვოკაცია. რატომ მინდა მე პროვოკაცია ასმიკას ხარზე, რომ პროვოკაცია გავაკეთოთ? ჩვენ შევედით, აგერ თავისი თუ ნება აქვს, თავისი კამერები მიხედეთ. გააღეთ და ნახეთ, ჩვენ შევედით მშობლებრები მოკიდებული ჩვენი ბეიჯები, შევედით და ნორმალურად გამარჯობათ, მოგესალმებით, ქალბატონო ასმიკ ჩვენ ხარზე იყო ლაპარაკი. სადაც ეს ფაქტი მოხდა, თუ არის იმ ოთახში ვიდეო თვალი და კამერები თუ არის? არის. ანუ ის რაც მოხდა იქნება ასახული ვიდეო თვალით? ეს ეგ უკვე არ ვიცი მე, იმდენი ინფორმაცია არა მაქვს. თუ იყო პოლიცია, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ ამოიღო ვიდეო თვალის ჩანაწერები? პოლიციას მე რომ მივეცი ჩემი აზრი როგორი მოხდა და რა მოხდა, მე ჩავაწერე რომ იქით კამერა არის, მე დავინახე კედელზე არის კამერა, თუ მუშაობს არ მუშაობს, თუ ეს უკვე არ ვიცი, თუ გააფუჭა გააფუჭეს. მაგრამ ოთახში ვიდეო თვალი არის. კი ბატონო, თქვენ როდესაც პოლიციაში მიხვედით დირექტორის მოადგილის კაბინეტში, სადაც იარაღი დაგხვდათ, ამის შემდეგ თქვენ თუ დაგკითხეს და როგორ განვითარდა მოვლენები პოლიციაში, უკვე ხდება ახალქალაქის რაიონულ სამართველოში, როგორც ვიცით? შემდეგ რა მოხდა პოლიციაში, რომ მიხვედით დაგკითხეს? დაგკითხეს და მე დავილაპარაკეს პოლიციის უფროსთან ერთად, მე გავატანეს, ჩავედით ჩვენ გამომძებლის ოთახში. გამომძებლმა მოკითხა და ის იყო დაგკითხათ ხომ გამომძებელმა? ხო, დაგკითხა და ჩააწერეთ რაც მოხდა. წერტილზე კითხვაზე რაც მოხდა, ჩვენ მიეცით ჩვენება. მივეცით ჩვენება. დიახ, როგორც თეონამ განაცხადა დღეს ჩვენთან სატელეფონო საუბარში, მან თქვა, რომ გენერალურ ინსპექციაში დარეკა სწორედ იმ ფაქტის გამო, რომ მას დირექტორის მოადგილის კაბინეტში დახვდა ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა. თუმცა პოლიციაში ამბობენ, რომ გენერალური ინსპექცია ამ ფაქტთან დაკავშირებით მოკვლევას არ დაიწყებს და აი პოლიციის განცხადებიდან ამონარიც წაგიკითხავთ, პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილის სამუშაო ოთახში სამსახურეობრივი საშტატო იარაღის არასაბრძოლო მდგომარეობაში არსებობა არ ცდება უფლებამოსილების და ეთიკის ნორმებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია შეტყობინებაზე დანაშაულის ან სამართალ დარღვევის ნიშნების არარსებობის გამო მოკვლევას არ დაიწყებს. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ ამ ფაქტის მოკვლევას არ დაიწყებს. საუბარი ამ შემთხვევაში იმაზე, რომ თქვენ კაბინეტში დაგხვდათ საბრძოლო მასალა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თუნდა დაინტერესდეს გენერალური ინსპექცია ამ ფაქტით? აუცილებლად. თუ მუშაობს გენერალური ინსპექცია, თუ მუშაობს, თავის საქმე აკეთებს, სუსის და კუდის ბრძანებით არ მიდის, უნდა გაინტერესდეს და უნდა შეისწავლოს თქვენი აზრით, ხო? ხო, აუცილებლად. უნდა ეს საქმე ისე არ დაატოვოს. ხო? ყველას მაგედაზე დევს იარაღი და ცეცხლსასროლი იარაღი, ავტომატი და ტყვიები. ფიქრობთ, რომ ეს არ არის ნორმალური? არ არის ნორმალური. ის კაბინეტი არის თუ იმის
ოთახია, მაღაზიაში არის. Magazi are sasrulis yarabis. Ცუდია რომ დღეს ჩვენთან გადაცემაში არ არის თეონა, ის ფიზიკურად რეგიონში არ იმყოფება, როგორც გითხრა. თუმცა ის აცხადებს, რომ საჭირო ინფორმაციაზე, როგორც ოლქო კომისიის წევრს, არ აქვს წვდომა. Მან თქვა, რომ საუბნო კომისიის არჩევნების შესახებ ჰასმიკ მარანგოზიანისგან ვერ მიიღო ინფორმაცია და ისე გაიხსნა საუბნო კომისიები, რომ ამის შესახებ თეონა ნას როგორც ხალხო კომისიის წევრს არ ქონდა ინფორმაცია. შეგიძლიათ გვითხრათ, გაქვთ თუ არა თქვენ საჭირო ინფორმაცია, ის საჯარო ინფორმაცია, რაზეც უნდა მიგიწვდებოდეთ ხელი როგორც წარმომადგენელს თქვენს შემთხვევაში ოლქში? დიახ, მე შემოვედი, ნახე რომ სხდომა იყო, დამთავრა, მე ქალბატონ ასმიკს მივიდი. ქალბატონ ასმიკმა გითხრა, რომ всё უკვე იყო, დილით 10 საათიდან დაწყებული იყო, ეხლა დამთავრდა. მე თქვი, ჩვენ როგორ უნდა ვიცოდეთ, ჩვენი ტელეფონის ნომრები არის ჩაწერილი. სულ ელექტრონულად ფოსტაზე ხომ არ გამოგიგზავნეს შეტყობინება ამის შესახებ? არა, თეონაცა იყო, თეონაცა დაურეკა ასმიკას, არ მიპასუხა ასმიკმა ზურასაცა, დაურეკა, არ მიპასუხა ზურასაცა. იმ საქმეზე თეონა გითხრა, რომ რატომ არ იპასუხეთ თქვენ? ჩემი ზარი იყო, მე დავრეკე, არ მიპასუხეს არაფერი. სხვა, აი ამ გარდა ამ ფაქტისა, სხვა შემთხვევები თუ ყოფილა, როცა თქვენ საჭირო ინფორმაციაზე ხელი არ მიგიწვდებოდათ და პრობლემა შეგექმნათ და ვერ მიიღეთ ის ინფორმაცია, რაც გინდოდათ რომ გაგეგოთ? სხვა თუ ყოფილა მსგავსი ფაქტები? ჯერ არა. წინასწარ არჩევნებზე ბევრი საქმეები იყო. ჯერ ეხლა არის დაწყებული, მეორე სხდომა იყო და იმიტომ მეორე სხდომაზე ჩვენ არ ვიყავით. დიახ, თეონა ამბობს, რომ ის სულ ორი კვირაა, რაც დაინიშნა ოლქში წევრად. ზოგადად ახალქალაქში წინასაარჩევნო გარემო როგორია? როგორია მოქალაქეების განწყობა, რა შეგიძლიათ გვითხრათ ზოგადად, რომ შეაფასოთ ვითარება? ანუ სიმშვიდია როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია? ხომ არ ქონია და უშუალოდ თქვენს წარმომადგენლებს წინასაარჩევნო კამპანიის დროს რაიმე ხელის შეშლის ფაქტი ხომ არ ყოფილა? ზოგადად როგორია ვითარება ახალქალაქში? ვითარება ესე იგი არის, რომ ახალქალაქში სურათები კედელზე, პლაკატები არის, პლაკატების არის ესეთი კატეგორიის ხალხი, პროვოკატორები და ისინი, რომ ხევენ სურათები. ჯერ ესეთი ამბები არის, ჯერჯერობით არაფერი არ არის ესეთი სხვა ამბები. ადრე იყო, არის ესეთი სიტუაციები, ვისაც გასაუბრება არის ჩვენ ხრიდან, რომ ხალხი ვის გინდათ, ვის უნდა ხმა მიცოთ ჩვენი ხრიდან. ხალხი არის, რომ გეტყვის ჩვენზე დაანებეთ თავი. მე მეშინია, მე მუშაობს იქით სხვა ადგილზე, მე მასწავლებელი ვარ. გეძახიან უშიშროებაში და გითხრან, თუ შენ მივალ იმ ოფისში, შენი კარგავ საქმე შენი. არის ესეთი, სული ყო და იქნება. დიახ, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ და დავასრულოთ გადაცემა. რა მოლოდინი გაქვთ, როგორ ფიქრობთ შინაგან საქმეთა სამინისტრო რამდენად გამოიძიებს ამ ფაქტს? ძიება დაიწყო, თუმცა როგორ ფიქრობთ, ანუ რა შედეგი დადგება ამ საქმეზე? მეტრო ძიება ბევრ საქმეზე იწება ხოლმე, თუმცა რაღაცა საქმეებიზე ან ვიგებთ სულ, რომ დავშოთ ძიების პროცესი მიმდინარეობს და ასე შემდეგ. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ მოკლედ ამ საქმესთან დაკავშირებით? ესენ ელოდებიან ესენი ბრძანებით, სულ ახალქალაქში იყო, ბრძანებით
არჩევნები. სამს მარტო ახალქალაქში არა, ახალქალაქ ნინოწმინდაში. რას გულისხმობთ? ანუ ვისაც ბრძანება მიწეს უშიშროება. ეხლა ოცნება არის. ოცნება ეხლა არ ვიცი ვის ხარზე არის იმის ბრძანებით, ოცნების, უშიშროების. სულ ბრძანება არის, რომ ფულით, ყველაფერით უნდა მოვიგოს არჩევნები. მაგრამ ხალხს თუ თავისი ტვინი არის, აიღენ ფული, ვინ მიწევს, აიღენ და თავის ნებით წავიდნენ და მიწეს თავისი ხმა. ხალხი ვართ და საგონელები არა ვართ. ჩვენ ჩვენი ხმა არის, ჩვენი ხმა უნდა მივცოთ, ჩვენი ხმა არ უნდა გაყიდოთ. კაცი უნდა, ადამიანი, საქართველოს მოქალაქე უნდა დათვალოს, რამდენი ფული მიწევენ 4 წელწადში, რამდენი იჯდება თავისი ხმა, თავისი გეგმა რა ღირს. კაცი, რა ფაში საქონელების დონაზე არის ამოსული? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ხმებს ყიდულობენ? ყიდულობენ. შეგიძლიათ ამისი კონკრეტული ფაქტები დაასახელოთ? ფაქტები დაასახელოთ. კონკრეტული მაგალითები, ვინ სთავაზობს, ვის სთავაზობს ფულს, ან რამდენ სთავაზობს? შეგიძლიათ ამისი კონკრეტული ფაქტების მოყვანა? იყო 400 ლარი აძლევენ ოჯახში, შედიან 400 ლარი, 100 ლარი. ხანდახან ვინ აძლევს, შეგიძლიათ დაასახელოთ? დაასახელეთ ოცნების ხალხი. კონკრეტულად ვინ? კონკრეტულად ვერ გეტყვი. იმიტომ ჩვენ ვიდეო მასალების გამო, ჩვენი საქმეები, ჩვენ დაგიჯერებთ ვიდეო მასალებზე, ყველაფერზე, რომ წავიდეს ეს საქმე გამომძებლა პროკურორთან სამართველოში, სასამართლოში. ჩვენი ეს საქმე ჩვენ ისე არ დატოვოთ. ჩვენ არ უნდა დაატოვოთ ესეთი, ეს საქმე ესეთი. მოგოთ ეცდებით, რომ ამხილოთ ეს ადამიანები და ამას, ამ ფაქტებზე დაიწყოს გამოძიება, სწორად გავიგე ხო? აუცილებლად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომ კვირის აქცენტის სტუმარი იყო ახალქალაქის საოლქო საარჩევნო კომისიაში გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი არტურ მკოიანი და ჩვენ ვსაუბრობდით გუშინ 27 სექტემბერს საოლქო კომისიაში მომხდარ ფაქტზე, რაზეც შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის კოდექსის 162 პრიმა მუხლით დაიწყო ძიება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობა, რომ გვისმენდით და გვიყურებდით. ჩვენ შევხვდებით მომავალ პარასკევს. მადლობა, ნახვამდის.